ჩვენს ქვეყანაში ოქტომბრის ბოლოს რუსეთიდან შემოვიდა 100,000 ტონაზე მეტი ნედლი ნავთობი, ყულევის, მაკა ასათიანისა და მისი მეუღლის მშენებარე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნავთობ ქარხანაში. უკვე ერთ თვეში, ნოემბრის ბოლოს, დეკემბერში, გავიდა ამ ტერმინალიდან, ამ ნავთობ გადამამუშავებელი ვითომ ქარხნიდან, რომ არ დასრულებულა იმ ქარხნიდან, გავიდა როგორც მზანაწარმი, ანუ როგორც გადამუშავებული ნავთობი. რეალურად ეს არის საერთაშორისო სკანდალი, თითქოს საერთაშორისო მასშტაბით 100,000 ტონა არ არის დიდი, ან ძალიან დიდი, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, რაოდენობა, მოცულობა. მაგრამ მაინც საერთაშორისო სკანდალია, იმიტომ რომ ეს ადასტურებს ერთს საქართველოს ხელს უწყობს რუსეთს სანქციებიდან თავის დახსნაში, სანქციებიდან თავის არიდებაში, ვიტყვი ასე. კვლავ ვიმეორებ, არ შეუძლია, ჯერ ხო აშენებული არ არის, მაგრამ არ შეუძლია ამ ყულევის ნავთობ გადამამუშავებელ ეგრეთ წოდებულ არ დასრულებულ ქარხანას ნავთობის გადამუშავება. მაშინ რა მოხდაო, ბევრი თქვენგანი იტყვის და საბუთები გაფორმდა ასე, რომ შემოვიდა რეალურად გადაუმუშავებელი, ასევე შემოვიდა გადამუშავებული ნავთობი, ვითომ ის გადამუშავდა და მერე გაუშვეს რუსეთში უკან და რუსები კი იმ საწვავს ასხავენ საკუთარ ტანკებში, იყენებენ საკუთარ ავიაციაში და ხოცავენ უკრაინელებს. კლავენ უკრაინელებს, ბავშვებს, ქალებს, მოხუცებს, ანგრევენ უკრაინას. ცდილობენ ყოველ შემთხვევაში და გარკვეულ შემთხვევაში ახერხებენ, განა არა. კერძო კომპანიის ბრალია. იტყვის ბევრი თქვენგანი. კი ბატონო. მაგრამ არც ერთი კერძო კომპანია არ მუშაობს საქართველოში მთავრობის ეგრეთ წოდებული კრიშის, მთავრობის ნებართვის, მთავრობასთან შეთანხმების გარეშე. კობახიძე ბანდიტი როა. ის ამბობდა და ამბობს, რომ საქართველოს ყველა საერთაშორისო სანქციას არის მიერთებული და ვასრულებთო ჩვენ ამ საერთაშორისო სანქციო პირობებს. ანუ რუსეთს ხელს არ ვუწყობთ არანაირად. მაგრამ ეს არის ფიციმწამს ბოლო მაკვირვებს. ეს ფაქტი არის მადასტურებელი და ეს არის ერთი ცნობილი, ანუ გახმაურებული ვერდამალული ამბავი. ეს იმ პირობებში ხდება, იმ დროს ხდება, როდესაც თავად ევროპა ცდილობს და ახერხებს რუსული ენერგომატარებლებისაგან თავდაღწევას. 26 წელია ახლა, 26 წლის იანვრის მიწურულია, 27 წლის დასაწყისში და მით უფრო ბოლოს 1 გრამ, ესე ვიტყვი, ნავთობსაც, ან 1 კუბურ სანტიმეტრ ბუნებრივ აირსაც, კუბურ მეტრ ბუნებრივ აირსაც არ შეიტანს რუსეთიდან ევროპას, ხოთაშორის გაგიკვირდებათ და ქართული ოცნების ვითომ პარტნიორები ან პარტნიორები, ორბანი და ფიცოც კი თანახმანი არიან უკვე, რომ უარი თქვან რუსულ ნავთობსა და გაზზე. ამ დროს საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება კერძო ფირმას, კერძო კომპანიას რომ ეტენება და ისიც არის ცხადია პასუხისმგებელი. ეს გადაწყვეტილება საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლების ქმედება საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებისა მნიშვნელოვნად აზიანებს რეპუტაციას, ისედაც დაზიანებული გვაქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს არის რუსულ ნავში თავნადურთი ქვეყანა. რა აქვს საპასუხო, ან როგორი შეიძლება იყოს პასუხი საერთაშორისო თანამეგობრობისა. ასაკვირველია მეტი სანქციები ამ კონკრეტულ კომპანიაზეც და საქართველოს მთავრობაზე, რომელიც კრიშავს ამ კომპანიას და ყველას პრაქტიკულად.
ვინც კი ბიზნეს რამეს საერთოდ აწარმოებს ან აკეთებს საქართველოში. ეს შეიძლება იყოს. მაგრამ თუ თავისუფალ ინტერპრეტაციებში, ვარიაციებსა და ინტერპრეტაციებში უფრო შორსაც წავა ზოგი ჩვენგანი, მე გულახდილად გეტყვით, რომ ეს ზოგი ჩვენგანი თავის თეორიებ, ვარიაციებ, ინტერპრეტაციებში მცდარი შეიძლება სულაც არ იყოს. რას გულისხმობ, თქვენის ნებართვით ფრჩხილებში დავტოვებ. ამ ბამბავს. ქართული ოცნების ბანდიტმა პრემიერმა ბრძანა თქვა, რომ მე უთანახმავა, რომ დებატები გაიმართოს. ეხლა ამ დებატებზე ხვიჩია რომ მივა, ან ხვიჩიას ნაირები, მსგავსები. ხო, ეს ფაქტია. თუ ვინმე მივა, სწორედ ეს პროქსი პარტიები, აი ვატო შაქარიშვილი თუ შაქარაშვილი. ოღონდ არსებით საკითხებზე კი არ წაეკამათებიან ბანდიტ ქართულ ოცნებას. არამედ ესაუბრებიან მაგალითად ჭამლების, ან პირველადი მოხმარების პროდუქტების, ან ნავთობ პროდუქტების საწვავის გაიაფებაზე. მნიშვნელოვანი საკითხებია, განა არა. მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი არის, გიბოდიშებთ, შეიძლება ესე ფრიად არ უთხრა, თუმცა რატო არ უნდა უთხრა მეორე მხრივ, მაგრამ მაინც მთავარი არის სულისკვეთება ამგვარი ცეცხლი ოლიგარქიას. შენ ხარ უკანონო, იყავი ხარ და იქნები. და შენ ყველაფერთან ერთად აი თვალსაჩინოება ასე ამ ფორმით ანგრევ ქვეყანას, როდესაც შენმა კომპანია, შენი მფარველობის ქვეშ ყოფმა კომპანია მაგალითად ამ შემთხვევაში ხელი შეუწყო რუსეთს სანქციებისაგან თავ დაღწევაში. არსებითი დებატები ადამიანის უფლებებზე, პატიმრები რომ ყავს, პარტიებს რომ აუქმებს, პოლიტიკოსი პატიმრები რომ ყავს, ევროკავშირს და დასავლურ გზას რომ უღალატ, ამერიკას რომ ღალატობს, დასავლურ ინტერესს რომ ღალატობს, საქართველოს რომ ღალატობს პირველ ყოვლისა. ამგვარ საკითხებზე ყაბულ არ არის, თანახმა არ არის ქართული ოცნების ბანდა. მას უნდა 23 ხარისხოვან საკითხებზე გაამახვილებინოს ყურადღება, ყოველ მეორე იაგო ხვიჩიას, ან ყოველ მესამე ვატო შაქარიშვილს, ან შესაძლოა გახარიას პარტია მონაწილეობდეს, ან მიიღოს მონაწილეობა გახარიას პარტიამაც იმ ფეიქ დებატებში, ანუ ნამდვილი დებატები შეიძლება შედგეს მხოლოდ კრიტიკულად განწყობილ არხებზე, მოდერაციით იმ ჟურნალისტებისა, რომლებიც კრიტიკული არხების წამყვანები, საავტორო გადაცემების წამყვანები არიან. რაში სჭირდება ქართულ ოცნებას ეს ფეიქ დებატები, რომ დაიხატოს უკაცრავად სიტყვისთვის, რომ აი რა ნორმალური ვარო. აი როგორ ვეპატიჟებიო, თითქოს წინა დღეს არ დაიჭირა ადამიანები ტროტუარზე დგომისთვის, არ გაასამართლა ადამიანები ტროტუარზე დგომისთვის. იმიტაციის შექმნა უნდა, რომ ყველაფერი ნორმალიზებული, ყველაფერი ნორმალურად არის, აგე ესენი მონაწილეობენ რა დებატებში ჩემთან, გახარია, ხვიჩია უფრო ალბათ. ესენი მემაღიერებენ, ანუ ოპოზიცია მემაღიერებს, ხოლო ვინც არ მაღიერებს, ის დებატებშიც არ მონაწილეობს და შესაბამისად ის გაუქმებული არის, გასაუქმებელი არის. ამას ამბობს, ამის თქმას ცდილობს ქართული რუსული ოცნება. ეს ბიზინა ივანიშვილის სახილებაა, მას უნდა ეს ფეიქ დებატები. რომ საერთაშორისო თანამეგობრობას მისეული წარმოდგენით აჩვენოს, რომ ყველაფერი კარგად არის ამ ქვეყანაში. რეალურად ამ ქვეყანას სწორედ ბიზინა ივანიშვილი და მისი ყველა დე-ფაქტო მმართველი, მის მიერ დანიშნული ტიპები რასაკვირველი ანგრევენ. კარგ საქმეს თუ აკეთებს რომელიმე ერთი უწყება, ის კარგი საქმეც ბრჭყალებშია ჩასასვლელი, იმიტომ რომ ესე კომუნისტებიც აკეთებდნენ ერთი ხანობა 100 მაგალითად 70-იან წლებში ბრჭყალებში კარგ საქმეებს. მაგრამ სპობდნენ თავისუფლების იდეას, მანამდეც სპობდნენ 70-იანებში სპობდნენ თავისუფლების იდეას, დამოუკიდებლობას ებრძოდნენ ქვეყნისა. არც ჰქონდა მაშინ, მაგრამ დამოუკიდებლობის იდეასაც ებრძოდნენ. მივესალმოთ, უნდა მივსალმებოდით იმ ხანად კომუნისტებს. ასაკვირველი არა. ხო და ამბავის ეს არის კატასტროფული ამბავი, ჩემი მოსაზრებით.
კვლავ ვიმეორებ, არის მთავარი კითხვა აი კონკრეტულად ამ ნავთობპროდუქტებთან დაკავშირებით. გაყალბებული საბუთებით გაიტანეს თუ არა რუსეთიდან შემოტანილი ნავთობპროდუქტები, ანუ ნავთობპროდუქტები შემოვიდა და გააყალბეს საბუთები და როგორც საწვავი, ისე გაიტანეს თუ არა უკან. რომელსაც საქართველოს ვერ აწარმოებდა, ვერავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ აგვაქვს ამის შესაბამისი ინფრასტრუქტურა. არ არსებობს საქართველოში ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა როგორც ასეთი. ამ თემაზე ბატონი კობახიძე ბანდიტი დაჯდება ვინმესთან დებატებში? ცხადი არა. ხო და ფეიქ დებატები, თემა აჭამეთ ზარქუას. ზარქუა და დიმიტრი სამხარაძე ერთი მეორეს იმსახურებს დასხდნენ რუსთავი 2-სა თუ იმედის ეთერში და იმსჯელონ ყურძნის მოსავალი როგორი იყო გასული წლის შემოდგომაზე საქართველოში. ან რომელიმე ასეთ 99 ხარისხოვან თემაზე მნიშვნელოვანზე ორდინალურ, მაგრამ ჩვენ არაორდინალურ ვითარებაში ვართ და შესაბამისად არაორდინალურ ვითარებაში უმნიშვნელო საკითხზე. გასაგებია?